Ეს არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაცია ჩამოთვლილი, რომელთაც ჟურნალისტებზე ძალადობისა და შეურაცხყოფის ფაქტებზე რეაგირებას უთხოვთ. Diplomatiul corpusului ერთად კიდევ ერთხელ მიუმართავ თავად ივანიშვილსაც. Facebook-ით მისი გატაცების ამბავი ყველა მიცის, ამიტომ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი იმის შესახებ, რომ ყველა ის ამაზრზენი კომენტარი, რომელიც პოლიტიკური კვირის ჟურნალისტების მისამართი დაიდო თავად მილიარდერმაც ნახა. Თუ ის რეაგირებას არ მოახდენს, მაშინ ჩვენც იგივე ხერხს მიმართავთ. Დავდებთ ქართული ოცნების ლიდერის ფოტოს და იგივე შინაარსის სურვილებს მივაწერთ. Იმედია ამის გაკეთება არ მოგვიწევს.